მოგესალმებით ხალხო. ხალხო მიესალმეთ. თქვენც. ხო ჩანს მანდრა რამე. ხო ჩანს რამე. ხო. გამოჩდი მე რა. მერე რა. ცოტა ჩანხარ მიიწია თუ გინდა. აუ, ეს გლახა დაჩვენებს. და ეს რომ გლახა დაჩვენებს და ხსენი ეგა გიორგი. არა, ზეში გლახა ჩემოდი. აღარ არის მზე რა, გადასული ამ ზე. გასწი ცოტა, გასწი ცოტა. არა. აი ეს აბნელებს ეს. ეს. აი ეს რო ჩანს. აი ეს რა ბნელი არა გი. ისედაც აბნელებს. ეს წინწიმებს, აი. ო დაიცაცოთ ახლა გაჩერდება. ამოიღე ის. ხალხო, ნაკიდობებს გაჩვენებთ ახლა. პირველ რიგში ეს. ამ ნების unboxing-ს ცალკე გადავიღეთ. ნუ აჩვენებ რა, თუ ცალკე მიიღებ რა. ესა. და ეს. ის არ აქვს ამას. ეს ხომ მივხვდით. ოფისის მაშინ. აწერია ხო, ნახატი აწერია თქო. unboxing-ს ცალკე გადავიღეთ. და ახლა პროდუქტს გაჩვენეთ, ბარემ ესენი ამოვიდა. მაკარონები. კარფურში ვიყავით ამაზე. ერთი კიდე. ოღონდ სხვადასხვა მაკარონებია. და ის არის. და გვეთხოვთ. იგივეა ესენიც რა. იძაიხა. ჯაში. არვიც თუ რამეს დაინახავთ. კარაკიც ჩავარდა. კარაკი. ჩავარდა და თან დამდგარია. მომეცი შევდემაცი. შედევი მაცივარში. ციციბურა. ერთი შეკურა ციციბურა. ორი ერთი. ორია. ორი გვაქვს ხო? ბრინჯიც. ერთი ტიპი. იქით იქნება კაცო. შაქარი. შაქარი არ არის. ეს არის მანიკო. მანანის ბურგულია ეს. მანიკო. რომელიც მე არ მიყვარს. ეს მარილი. ეს მარილი და ვაბნევ ამას. და დედ, და დედ ზე მარილი. მარილი. ეს აღარ ვარ და. აა, გადაყარე, გადავდი, გადაყარე. მოიწონ და იმებსაც. ოღონდ ახლა ეს ზეპირათ არ მახსოვს რაში რა გადავიხადით. იმაში მაგ ჩექში. კრეჩი ხახუნდა ჩექში. არა შეკანო მანდარი. მე ახლა უყურე ვერ გახსნი. გაჭერიდებ ვეგენ ხვაღარ ვარდა. მოიტაფიო დანაცა. აუ უნდა მიუბრუნდე რა. რატო? სიბნელე აქ ცუდად ჩანს. უნდა მიუბრუნდე ასე. გიო გიჩი საქენი გაწლე ისა და მიბრუნდე. მანდარს გამძლე. ესე ჯობია. აჰა. ასე პატარაზე დაჭდები რა. ის არის ეს შუქი გრახა დანატკეც გარება და. ძუძუ, ძა, ძა. ფერ ესენი წაიფედა. ესენი მიწევდა. მოვალ. მოვალ რა, რა ხარავა. წაიხეთ რა გეხოცები ესენი. ეს დანამოეციო დანა მომეცი რა გავჭრი ამებს რა. მეც არი ვარ გებს ესე. არა ფედი ჰარანეთგან. აჰა უყურე გაწყდა ესეც. ან და აღარ გინდა. აღარ გინდა დედა დანა. ნატურა 1. მეორე. ნატურა 2. ლობიო. ლობიო ხო? ო ლობიო. ზეთი რძე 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 იკაცადებს მეორე იმაში ყავა ეს რა არის მარგო ა მარგო ბებოს მოგიტანია ისა ფინის არის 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 არაჟანი აი ახლა თუ ახლა შეიძლება არის ისა მეორე არ აგიღია ოკეი ორია იყო როგორ არის აქ არის
არი კაცო, როგორ არ არის, ვიცი რომ აქ ჩავდები და. პომიდორი. ტომატი და საწებელი. ტომატი რა ვიცი, რა გინდა და აქ. მეორე ბრინჯა მესალა და შაქარი. აი მეორე ციცი მოაც. ვეთა გიგად მომიწევი. ისინი ნაგავში. ხო რა, ხო რა, მაგრები, ოხლა კი კი. ხო რა. მე, უფრო პრიცინ და სიო. ხრიტინ გაუდი, ხრიტინ და პრიცინ. პრიცინ გაუდი. აჰა. უცბად გაკარი ხელი და გაიხევა. მეტი არ გინდა, ძალადობა არ გინდა. ვიჩინა. ვიჩინა, ო. ხალხი ბუთოა შეჭამში. ეს ტომატია, ხო? ხო. სოსისი. კიდე რა გვაქვს? ძეხვი მეხვი. ძეხვი მეხვი გვაქვს. ძეხვი ჩოულებრივი. ისე ცხელა მე მგონი ყველაფერი დაგვენთილი აქ. დორიტოსი 1 ჩოულებრივი. ადამიანად და და ეს ახალი ახალი ჩილი ლაიმი ის არ აქვია ლეისი. ლეისი დასიჯოთ. იმედია მომეწონება. თუ არ მომეწონება რა ქნა. ეს ორი შოკოლადი და დამდნარია. დაიცა რატო გახსენი მათ შეა შევდე. შეიძლება ეს ის არა ქვია ენერგეტიკული და ენერგეტიკული ესენი ვიყიდეთ ორი ცივი ყავა და ორი ჩოლები გამოვაყოლე მაინც ხელს საღეჯილე ზინი ჟუაჩკა და თქვი ბუდა წაღეჭილი ძინი რა გინდა რძე მეორე ნაბეგლავი და ისა და თქვი ლიმონადი დამთავრდა ეს კარფული ყველა შე რა მიეცი თქვენო რაში რაში რა მიეცი ჰა ამეებში ზუსტად აღარ მახსოვს მე აი ჩათა მომაწოდე. იმიტომ რომ იმა დაიჭირა დიდი ხორცმა. ხო, ხორცი. მე ხლა მე თქვენ ჩამონათვალს ეს რა თმინდა? ეს კი არ მინდა ამას სამგენ უნდა გადავიდე. ეს ჩათა მინდა. ეხლა მე თქვენ ჩამონათვალში გეტყვით ფასებს. და მე თქვენ გადაწყვიტეთ ღირდა თუ არა. ოჰოჰოჰო ბაბაბაბაბა მე ეს მთლიანად ჯამს დაგიწევთ ცალკე რა ჯერეს მარგო ის შემწული რა ვიდა კალბასი არ იყო ის აბარა იყო ის უკანა უკუნა კალბასი არ იყო აბარა მომიხეთი. სადა? არა მოგიხე. მომიხე როგორ არა? კიორკი ხაზე რა ჩუტოფი წაა. აი. რა ღირდა ის არა. კიდა მოიჭრა. დაიცა გიორგი. გამოვიდა ვიდეოები გადავიღო და მე და ხო, ხო, კარგი. 6 და 65 ღირდა ის მარგო არაჟანი. 6 და 95 ღირდა ტომატ პასტა კარპურის ეს გახსნები ხო შეიძლება რა გახსენი არა დაგეტე არა იყოს იყოს ზემანათებს უდათ არა უდათ მანათებს ზედა მე იმას აწובה პეტრაჩის მე 64 შეძივა ხო და ძიმე ჭირ არა არა მაგას ბოლოს დავაგემო არა დაიწყე
სად ვიყავი? ნატურა 4 და 55. ჟოკეი 9 და 55 ღირდა ეს. ნატურა თქვი? კი, კი. კი, მგონი თქვი. რძეღი და 67 და 55. წვანილი და მოვიტანე. შაქარი რა ღირდა? 2 და 95 შაქარი. ნეტა იქ არ გარეთ. იქ აი თომარანში გარედან და ნეტა ის ხო არ არის. რძეღი ის მანანის ბურბული. ბრინჯი 30 ღირდა ბრინჯი. ეკონომიურია? ოღონდ რა. ბანანის ბურბული 2 და 95 ღირი და ბანანის ბურბული. შაქარიც იგივე ღირებულა. ხო. ციციბურა 3 და 90, სპრედი 9 და 95, 10 ლარამდე. ზესუნზირის ზეთი 5 და 95. რა პასტა ღირდა 3 და 95? პასტა? პასტა რა ვიცი. ის არის, რა ქვია, იმას ეძახიან კომც. ის უი. რა მეცი? ჩვენი სუფრა მარილი ლარი და 20. ეს იყო 86 ლარის და 55 თესლის. ეს ერთი ქაღალდი. ნახეთ რა მქენა ქაღალდია. ეხლა მეორე. ესენი იტოსაკ. ესიც რა მხედა უკეთხა ხო? წვანე ჩანთა 55 თეთრი. ვაფშე არაფერში ვარ და. და არის წვანე ჩანთა. ეს. აა ხო. სულ კლასი გიქხვს. ხო, ის დამავიწყდა. 109 ლარი ღირდა ის. ცალკე გადავიხადეთ იმის. მანქა ხორცის საკები მანქა. მე მგონი საღაცა. ის არის, გონი. ხო, ხორცაკები 129. 109 ლარი თქვა იმე. რა მაგარი ფასდაკლება და 130 ლარი თითქმის რა რაღა დამოგვამორბალოთ. 129 ლარი და 130. ხო ხედავთ მე რა მაგარი ვარ. ძალიან მაგრა დავაგერი. ნაბეღლავი. ნაბეღლავი პეტირა ხრობა. 4 და 59-იო. ნაბეღლავი ესე იგი ძვირი ყოფილა. რამდენი მეცით? არა, რძის არის 4 და 59. შენ არეული ლაპარაკობ. ლარი და 70 ღან აღეთლა. არეულ დარეული იმას აქვს. უკაცრავად ხალხო არეულ დარეული იმას აქვს. ისეც ხელა რომ ამეხადა ტვინი. დავიღალეთ. ნატახტარი 4 და 55. კი ბატონო, ახაც ეგრევის. ნაკადული წყალი ლარი ღიდა. რომელიც დავლიე. გორილა და გორილა გაქვს. ხო ეს 3 და 85. ეს არის გორილა ქვია, აჰა. მეთქი და გორილა. 4 და 55 ის ეს ჩიფსი. რომელი ჩიფსი? დორიტოსი. დორიტოსი აღარ ძვირია. ლეისი 4 და 85 ის ეს. შოკოლადის ფილა. What? 6 და 70 რა ამბავია? 20-ში, ბიჭო. რა, ბიჭო. რა? აა, შოკოლადის ფილა, ხო, 2 ცალი გქონია. შოკოლადი. ნიკა. სადიდე. თეთრი შოკოლადი არის. რა
ვეჯი ჩიჩუ. შენს არ იყავი. მე იქო ვიდი, მაგრამ ახლა ა მეორე თვე შევი მიუბრუნდი ეს იმ მაშინ იყო. აი მეკი. როლ ორის ჩალაღაჯი ლორი. ლორი. დაჭუ. ვიჩინა. ვაჩინა, აი მე და მე კუდს მაშინ ჩავა. 50-ლარი და 86 თეთრი დაიჭირა. ხო? 50-ლარი და 86 თეთრი. მაგნაჭერმა. იმიტომ მოწიფიყო. ვაჭირდა და კოლბი მაგნაჭერმა. გეთქვა რომ არ გინდა და ხო ხოლმე პატარა შერვე სერველატი შემორილი ძეხვი. 15 და 49 ხის იქ. ძეხვი. 15 და 50. იაკობს ყავა. პატარები 2 და 40. დიროლი ლარი და 85 ხის დიროლი ეს 108 არის და 58 თეთრის არის 108 არის 108 არის მე შემშლი ეწება 108 არის და 60 ესა ა მაგას თავი იმას ეხლა წავალ გამორთავ ამას და ამ ბოქსინგ ან ბოქსინგს თავი დავდე იმას ვიზა